შინაგან საქმეთა სამინისტროში თავმოყრილი არის დიდი ძალაუფლება. ეს სამინისტრო უნდა იყოს ძლიერი. მაგრამ რომელ დაწილში ის რაც უკავშირდება მართლწესრიგის დაცვას. რაც შეეხება სახელმწიფო უსაფრთხოების საკითხებს, სახელმწიფოს უსაფრთხოების უზრუნველყოფას, ჩვენ არა მას უშიშროებას უწოდებენ უფრო ხშირად. ეს ცალკე არსებული ინსტიტუტი უნდა იყოს. ჩვენ ეს დაპირება ჩვენ საურჩეველს მივეცით არჩევნების წინ. ეს ჩვენ გვიწერია ჩვენ საარჩევნო პროგრამაში, მაგრამ დღემდე არ გაგვიკეთებია. ის უნდა იყოს უფრო სამოქალაქო სამინისტრო. და დღემდე შინაგან საქმეთა სამინისტრო ეს არის ფაქტობრივად პოლიცია და უშიშროება. ადრე იყო მხოლოდ პოლიცია. მერე წინა ხელისუფლების დროს ის გახდა პოლიციაც და უშიშროებაც, სახელმწიფო უშიშროებაც. დღემდე ასეა. ეს უნდა შეიცვალოს. უნდა მივიდეთ იმ მდგომარეობამდე, როდესაც შინაგან საქმეთა სამინისტრო ეს სხვადასხვაგვარად ეს სახელიც სამსახელსაც მივაქციოთ ყურადღება. ეს უნდა იყოს საშინაო საქმეთა სამინისტრო. და მისი ძირითადი ფუნქცია უნდა იყოს სამოქალაქო საქმეები, ამ საქმეების მართვა. და პოლიცია ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტი უნდა იყოს ამისი. და ის, რაც შემოგთავაზეთ დღეს ამ კანონ პროექტებით, არის ერთი მოკრძალებული ნაბიჯი იმისკენ, რომ ამ მიმართულებით განვახორციელოთ, დავიწყოთ თანდათანობით რეფორმირება ამ სისტემისა და შევასრულოთ ჩვენივე დაპირებები, რომელიც 2012 წელს მივეცით ჩვენ საზოგადოებას. გმადლობთ.